2015 წელს ახალ ზელანდიაში სკოლელები თამათი სკოლის გარეთ მეტროსადგურზე ვიდეოს იღებდნენ. ვიდეო, რომელსაც ახლა ხედავთ, გადაიღო სტუდენტმა კრის მირმა. კრისი და მისი მეგობრები ტყეში სეირნობდნენ, როცა მათ რაღაც ძალიან უცნაური შეამჩნიეს. მათ დაინახეს უცნაურ ფორმაში ჩაცმული ადამიანები, რომლებსაც ნიღბები ეკეთათ და კამერას დაჟინებით უყურებდნენ. როგორც ყველა, კრისმა და მისმა მეგობარმაც იფიქრა, რომ ორი სუბიექტი პრენკს დგავდა, რომლის მიხედვითაც ისინი უნდა შეშინებულიყვნენ, რადგან ჩანაწერში მათ სიცილი ესმოდათ. მაგრამ შემდგომ სტუდენტებმა აღიარეს, რომ მათი სიცილი უფრო ნერვიულობისგან იყო, რომელიც საკმაოდ შემზარავი იყო. როდესაც ჩანაწერი ნახეს, შეამჩნიეს, რომ წყვილი შეიარაღებული იყო. ერთ-ერთ მომენტში ნათლად ჩანს, რომ გოგოს ხელში პისტოლეტი უჭირავს. იმის გამო, რომ სტუდენტებს თავი დაცულად ეგრძნოთ, წყვილს გამოეცალნენ და მანქანით წავიდნენ. რამდენიმე წუთის შემდეგ კი ცაში შენიშნეს პოლიციის ვერტმფრენი, რომელიც ზუსტად იმ ადგილას მიფრინავდა, სადაც იყვნენ. ზუსტად არავინ იცის, ვინ დაურეკა პოლიციას, მაგრამ კვლევით დგინდება, რომ ეს არ იყო პირველი შემთხვევა, როდესაც ეს ნიღბიანი სუბიექტები შენიშნეს. ამის მინიმუმ 5 შემთხვევა ფიქსირდება. დღემდე დაუდგენელია, ვინ არის ეს წყვილი, რა არის მათი მიზანი და იყო თუ არა იარაღი ნამდვილი. ფაქტი ისაა, რომ ეს ფრენკი არ არის არაგაზრახული ხუმრობა და კრისი სწორად მოიქცა, როცა იქაურობას გაერიდა. იაპონიაში, კერძოდ ფუჯის მთაზე, არის ტყე, რომელსაც ახლო მცხოვრებმა ხეების ზღვა დაარქვეს. ტყე შეიქმნა ლავას აფეთქებისგან, რომელიც 30 კილომეტრზე გავრცელდა. სამწუხაროდ ტყე გარდაიქმნა ადგილად, სადაც ადამიანები თავს იკლავდნენ. და თუ მოინახულებთ ტყეს, უჩვეულო არ იქნება, თუ ცხედარს წააწყდებით. შესვლამდე ტყეს აქვს ნიშანი, რომელზეც წერია: წყნარად, დაფიქრდი შენს მშობლებზე, ნათესავებზე და ბავშვებზე. თხოვ მარტო არ დაიტანჯო. 2017 წლის ივლისს იუთუბერმა სახელად ბურბექსმა გამოაქვეყნა ვიდეო, სადაც ლაპარაკობს თუ რა იპოვა ტყეში. ვიდეო იწყება ტყის შესასვლელთან, ხოლო რამდენიმე წუთის შემდეგ იუთუბერს გზად ხვდება მიტოვებული ველოსიპედი და ზუსტად მაშინ იწყება ყველაზე შევზარავი. I'm only a few meters away from the road right now, but I've already found an abandoned bike. It's actually a pretty nice bike. Let's take a look at it. I don't think it's been here a long time. What do we got in here? And there's a packet for a knife. I think I've just found some kind of note in a bag. It says 1211. I can't quite make out. I think this is somebody's name just here, and I'm not sure what this means. ველოსიპედთან ერთად კაცი პოულობს სამზარეულოს დანის ცარიელ პაკეტს და შემდგომ წარწერას, რომელიც ითარგმნება როგორც 1211 ვერიფიცირებული, ფუჯი, იოშინა, პოლიციის სადგური, ვერიფიცირებული, რაც დიდი ალბათობით მტკიცებულებაა, რომელიც ველოსიპედის პატრონმა რამდენიმე წუთით ადრე დატოვა, სანამ თავს მოიკლავდა. ეს დამტკიცებულია პოლიციის მიერაც. ნამდვილად შოკის მომგვრელია იმაზე ფიქრი, თუ რამდენი ადამიანის სიცოცხლე აქვს შეწირული ამ ადგილს. წლების განმავლობაში იაპონიის მთავრობამ უსაფრთხოების ზომები მიიღო, როგორიცაა მაგალითად ტყის შესასვლელთან კამერების დამონტაჟება და გამაფრთხილებელი ნიშნები. მაგრამ მაინც დღესდღეობით ადამიანები იქ დაკარგვას განაგრძობენ. 2023 წელს კანადაში კაცის სახელად დეივიდი სამეზობლოში სეირნობდა, როცა შეამჩნია თუ როგორ ჭამდა ხეს ამერიკული ცხენირები. კაცი ხის უკან დაიმალა, იმის იმედით, რომ კამერაში უფრო კარგად გამოჩნდებოდა და ზუსტად მაშინ ცხოველი მისკენ შეტრიალდა და მასზე თავდასხმას სცადა. იმის მიუხედავად, რომ ეს არსებები არ გამოირჩევიან დიდი აგრესიით,
მათ ადვილად შეუძლიათ წყობრიდან გამოსვლა, თუ თავს საფრთხეში გრძნობენ. ასევე, გაზრდილ ცხენირებს შეუძლია 50 კმ/სთ-ით სირბილი, რაც ნორმალური ადამიანის ორმაგი სიჩქარეა. He just ran me up a tree. ოცდაათი წამის განმავლობაში ცხოველი უბრალოდ დეივიდს მისჩერებოდა. აშკარაა ვიდეოში მისი ნერვიული ხმა. ამის შემდეგ ცხოველი უბრალოდ აქეთ-იქით დარბის, რაც საკმაოდ უჩვეულოა. რამდენიმე დღის შემდეგ დეივიდისგან ტელევიზიამ აიღო ინტერვიუ და დეივიდმა უთხრა, რომ ხეზე სულ ცოტა 10 წუთი მაინც იჯდა და ელოდებოდა ცხოველი როდის წავიდოდა. როდესაც შეეკითხეს თუ როგორ ავიდა ხეზე, დეივიდმა უთხრა, რომ ხეზე ასასვლელად ტოტი გამოიყენა, რომელშიც ჩემი აზრით მას ყველაზე ძალიან გაუმართლა. ვინ იცის, ტოტს რომ ვერ გაეძლო და დეივიდი ჩამოვარდნილი იყო რა მოხდებოდა. საბედნიეროდ ეს ესე არ მოხდა. და ცხოველი რამოდენიმე წარუმატებელი ცდის შემდეგ თავის გზაზე წავიდა. $2018 წლის თებერვალს კაცი სახელად გრეგ ჰერისი ტყეში სეირნობდა და ამას GoPro-თი იღებდა, როდესაც ეს საშინელი რამ შეემთხვა. თუ ვერ დაინახეთ რა მოხდა, ვიღაცამ იმ ადგილას ხეებს შორის რკინის მავთული გააობა, რომელშიც გრეგი გაება. საბედნიეროდ ეს მავთული გრეგის ჩაფხუტს მოხვდა და გადარჩა. შემზარავია ის ფაქტი, თუ ის შეეძლო ასეთი სისასტიკე გაეკეთებინა. გრეგის ჩაფხუტი რომ არა, დიდი ალბათობით მავთული მას თავს წააწყვიტავდა. ასეთი რკინის მავთულები ორი მიზეზისგანაა გაკეთებული. პირველი რომ ბაიკერებს კონკრეტულ ადგილზე შესვლა არ შეეძლოთ და მასზე შესაფერისი ნიშანიც კი აწერია, ხოლო მეორე კატეგორია არის ბოროტი ადამიანებისგან, რომლის მიზანიც მძღოლის სამუდამო ტრავმირებაა, ან მათთვის სიცოცხლის მოსპოვა. 2014 წლის ზაფხულში კაცი სახელად კრისი ველოსიპედით სეირნობდა ფერნის მთებში, კანადაში, როცა უეცრად შენიშნა ცხოველი, რომელიც მას უახლოვდებოდა. რაც არ უნდა გასაკვირი იყოს, ეს მთის ლომი იყო. მან მაშინვე ვიდეოს ჩაწერა დაიწყო. I don't know if you can see it, but there's a mountain lion. He's crouching in the grass. He's actually coming towards me. თავიდან არ ჩანს სად არის ლომი, მაგრამ როცა კრისი ხეებს უახლოვდება, ცხოველი შესამჩნევი ხდება. იმის მიუხედავად, რომ შანსები, რომ მთის ლომი შეგვხვდეს საკმაოდ პატარაა, ბევრს ჰქონია შემთხვევა ამ ველურ ცხოველთან, რომელიც მათ თავს ესხმოდა. 2 წუთის შემდეგ ლომი სიჩქარეს უმატებს და კრისი უშვებს ისეთ შეცდომას, როგორიცაა ლომისთვის ზურგის შექცევა და გაქცევა. Hey, Mr. Mountain Lion. How are you doing? Nice to see you. Nice to see you. I am much bigger than you. რამდენიმე წუთი კრისი ცდილობს, რომ ლომი გააქციოს, მაგრამ ის უბრალოდ მასთან უფრო ახლოს მიდის და მის ყურებას განაგრძობს. შემდგომ კი, როდესაც კრისი მთავარ გზაზე გავიდა, ლომი მას ისევ შეხვდა. Stay back. Stay there. I'm not afraid of you. ესეთ სიტუაციაში ყოფნა ალბათ სიკვდილის ტოლფასია.
განსაკუთრებით მაშინ, როდესაც იცი, რომ ლომი კაცი იმიტომ არ დაესხა თავს, რომ არ უნდოდა. საბედნიეროდ კრისმა კარგად გაართვა თავი და ყველაფერი კარგად დასრულდა. წლის მარტში 5 წლის გოგონა ნიუ-ჯერსიდან თამაშობდა ნაკადში, რომელიც მისი სახლის უკან იყო. ეს იყო ადგილი, რომელიც საკმაოდ კარგად იცოდა მათმა მშობლებმა, რადგან ისინი უკვე 13 წელიწადია ცხოვრობდნენ და თავს უსაფრთხოდ გრძნობდნენ, რომ მათი შვილები სახლის უკან თამაშობდნენ. მაგრამ იმ დღეს გოგონამ ტყეში იპოვა ტანსაცმელები. გოგონა მაშინვე მამამისთან მივიდა და ყველაფერი უთხრა. აღმოჩნდა, რომ ტანსაცმელი ადამიანზე იყო შემოხეული და მათზე წითელი ლაქები ესხა. ამის შემდეგ მამამისმა დეივმა დაურეკა პოლიციას და ყველაფერი მოახსენა. ფიქრობდა, რომ ეს ცოტა არანორმალური შემთხვევა იყო. იმის მიუხედავად, რომ ეს პირველი შემთხვევა იყო მათთვის, აღმოჩნდა, რომ ტანსაცმელები ტყეში რამდენიმე თვეების განმავლობაში იყო, რაც ხსნის მათ მდგომარეობას, მაგრამ არა უცნაურად დახეულ ადგილებს და წითელ ლაქებს. მაშინვე ადგილობრივმა პოლიციამ დაიწყო გამოძიება და გამოკითხა იქ მცხოვრები ყველა ოჯახი. იმედოვნებდნენ, რომ ეს უბრალოდ ხუმრობა იყო და არა რაღაც გაცილებით საშინელი. სამწუხაროდ ტანსაცმელი ვერავინ ამოიცნო და სანამ ნივთებს რაიმე დანაშაულს არ დაუკავშირებდნენ, იქამდე პოლიციას არ შეეძლო, რომ ამ ტანსაცმლისთვის ექსპერტიზა ჩაეტარებინათ. დღემდე მათ წარმოდგენა არ აქვთ, ვის ეკუთვნოდა დაკარგული ტანსაცმელი. და ახლა ერთადერთი რამ, რაც შეგვიძლია გავაკეთოთ, არის რომ ვიმედოვნოთ, რომ ის წითელი ლაქები იმ ტანსაცმლის პატრონის არ იყო.